აქ შეკრებილი ვართ ახალგაზრდები, მოხალისეები, ვცდილობთ დავეხმაროთ ყველას გუშინ ზოოპარკშიც ვიყავით. მინდა აღვნიშნო, რომ ყველა ერთად ვცდილობთ საკვები მივაწოდოთ, წყალი და არანაირ ორგანიზაციას არ ვეკუთვნით. მოხალისები ვართ და ეს ჩვენი პირადი სურვილი არის, რომ ვიღაცას დავეხმაროთ, მშიერი დავაპყროთ და მწყურველს წყალი მივაწოდოთ. მე ვარ ნიგერიიდან. მინდა ჩემი მხარდაჭერა გამოვხატო საქართველოს მიმართ. ამიტომაც ვარ აქ. მოვედი დასახმარებლად. ყველა მოდის, აგე რაკ არიან, სულ ყველა ბავშვები, ძველი ბავშვებიც არიან, გარიცხული ბავშვებიც არიან, მოსულები და გვეხმარებიან, მაგრამ რამდენად აღსდგება ახა. ერთი ლარის, აი არაფერი არ არის გადარჩენილი. შენობა ხედავთ რა დღეში არის. შლამით არის სავსე. ერთადერთი მადლობელი ვარ უფლის, რომ დაცვის ბიჭები გადაგვირჩა. აი რაღაცა უფალმა გადაგვირჩინა. ერთმა გაასწრო და მეორე ავარდა ზემოთ ტალღა მააგდო, აქედან მოსულმა იმან ჯირკებმა და მერე ნახეს აი მოსახლეობამ და იმათ ისინი დაეხმარნენ, ერთი მოხუცი კაცი იყო ბაწრებით იქითა მხრიდან რაღაცა იმით ნავები, გასაბერი ნავები და გაათრიეს, იქით გაიყვანეს. მთელი საღამო რო დაიწყო წვიმა, იმის მერე სულ დასვასთან მქონდა კავშირი. რა დღეში ხართ, რა მდგომარეობაში, აი ნელა იწესო მაღლა-მაღლაო და უკვე ბოლოს პირველის ნახევარი იყო, რომ მითხრა ნანულიო, უკვე ტელეფონი დამისვალ და ვიხშობიო და გაითიშა და მე ჩიტაზეზე ვცხოვრობ და გამოვარდი რუსთაველზე. იქ პატრულის მანქანა გავაჩერე, ვეხვეწები, რომ უნდა ჩამ რა ჩაგიყვანოთო, ისაო მთელი ზოოპარკი გარეთ არის გამოსული, არ გამომიშვა საქი და დავბოდი, რა მექნა არ ვიცოდი. საერთოდ გავითიშე, ვისთვის ამერიკა რა მექნა, რა გამეკეთებინა არ ვიცოდი და მერე დილის 5-ის ნახევარი იყო, რომ როგორც კი გათენდა და წამოვედი, აი მთიდან ჩამოვედი, ეს დაცვის ბიჭები იქ დამხვდნენ, 4-ვენი აქ იყვნენ. Ну, რა თქმა უნდა, სულ დასრულები. აქ მდინარე, როგორც აქეთ მოდის ვერე, ისე მოდიოდა აქეთ სკოლის უკანას. ორად იყო გაყოფილი. Ну, საოცარი რაღაცა ნახე. და მერე მოვიდნენ ვიღაცები და უყურებდით, როგორ თან სპეცნაზის იყო შეიარაღებულები, იმიტომ რომ ვიცავდნენ, რომ იქიდან რამე ხეცი არ გამოსულიყო და არ შეფეთქებით თუ რაღაცა. მაგრამ არაფრის თავი არ მქონდა, არც იმითი ინგლის მეშინო და არც არაფრის ოღონ რაღაცა და აი ხედავდი რომ ვერაფერი რო ვერ გადავარჩენდით. მე მომავლის სკოლის დირექტორი ვარ. როგორც ხედავთ, აქ გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. შენობა მთლიანად დაზიანდა, ჩვენ განვიხილავთ მომავალში სხვა სკოლაში გადასვლის საკითხს. ეს სკოლა უკვე 23 წელია რაც არსებობს და იმედი გვაქვს, რომ კიდევ მრავალი წელი არსებებს. პირველ რიგში მინდა მწუხარება გამოთქვა და მიუსამძიმრო ყველა დაზარალებულსა, გარდაცვლილი ადამიანების ოჯახსა. ძირითადად სვანიძის ქუჩაზე და სვანიძის ქუჩიდან ახლა ჩამოვედით აქ და მინდა რომ იქაც ვიყავით, რაღაცები გაკეთა და ძალიან მოხარული ვარ, რომ ახალგაზრდობა ესეთი ჩართულია და იქაც რაღაცები ბევრი, ძალიან ბევრი ხალხია იქაც, კეთდება რა, ნორმალურად მიდის სამუშაოები და ახლა ჩამოვედით აქ. ნახოთ, იქნებ ჩვენი ცოტა ოდენი წვლილი მაინც შევიტანოთ. რაღაცა რამდენიმე თუნდაც ლოდიან ხის ნაჭერიც რო გადავდგათ თითოეულმა ჩვენთანგანმა, გადავიტანოთ რაღაც
გავასუფთავოთ ასეთი ხერხით, ეგაც შეღავათი იქნება და კარგია. თუ ყველა ესე ჩავერთობით, ესეთი ერთსულუნება ძალიან მიხარია და ძალიან მოხარულია. პირველ რიგში ვაპირებდით მუშაობას, მოხალისეები ვარ ჩეკრებილები და გვინდოდა გვიანობამდე გვემუშაო, მაგრამ პატრულმა გამოაცხადა რომ წვიმა არის მოსალოდნელი და მოგვიწოდეს რომ დავშლილიყავით და სახლებში წავსულიყავით. შესაბამისად, აი როგორც ხედავთ, ხალხის ნაკადი მივდივართ სახლებში.